გინდათ რომ მე-19 წელს აგისრულდეს? შვილები რომ ყავდეს კარგად. ცოლშვილი და მთელი ქვეყანა კარგად იყოს, ერი. და ყველაფერი კარგი, საუკეთესო რაც იქნება. პირველ რიგში ჩვენი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა. მე ქართველი ადამიანებისთვის და რა ვიცი. პირველ რიგში მშვიდობა. მე ჯამთელი უნდა იყოს და აი ცხოვრება რა, რომ იმუშაო და შენი მიიღო ის ხორო, სხვა რა გვინდა. ვიყოთ ჯამთელად, კარგად. ბევრი ფული კონდეს და მუშაობა, რაც მთავარია, რომ სამუშაო. ვისურვებდი, რომ საქართველოს, ქართველი ხალხი იყოს ბედნიერი გარბი. რაც მთელ საქართველოს გაეხარდება, მთელ საქართველოს წინ წაიყვანს ცხოვრებაში და წესიერი ცხოვრება იქნება, კაი ცხოვრება და ის გამეხარდება მე. ყველაფერ კარგს, სხვა რა. ჯამთელობას, მშვიდობა საქართველოში, მშვიდობას. რა ვიცი, საქართველოში რომ მშვიდობა იყოს, მთავარი ეგაა ჩემთვის. ჯამთელობა. მერეც რა ვიცი, ცოტა რომ კეთილი ვიცხოვროთ. მშვიდობა იყოს საქართველოში. ხალხში ერთმანეთში ჩხუბი და შუღლი ნუ იქნება. აფხაზეთა სამართლო დაბრუნდეს უკან, დაგვიბრუნოთ. ვიბრძოლოთ უნდა, ის ძალიან მოხდეს. ბედნიერი ძელი იყოს, რომ ოჯახის ყველა წევრი იყოს ჯამთელი. ჯამთელი რომ იქნება, ყველაფერი გიქნება. მინდა რომ ჩემმა შვილმა ცოლი მოიყვანოს. ყველაფერი კარგი მინდა რომ მოგვცეს ღმერთმა სიკეთე და სიხარული დაგვეპეტოს.